მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად, მოგესალმებით, თქვენ კარგად. დიდი მადლობა, კი. სად და რატო ისწავლეთ ასტროლოგია, რატო დაინტერესდით საერთოდ ამ სფეროში? ზოგადად ალბათ ბუნება მესეინება, რომ ინტერესი მქონოდა ამ საკითხებისა და არა მარტო ამისადმი, ხო, ბევრი სხვა საკითხი მაინტერესებს, ერთ-ერთი არის ასტროლოგია. და ბავშვობიდან ასკულია, ხო, ბავშვი ხო უყურებს ვარსკვლავებს, ცას, მთვარეს და შემდგომ და ინტერესი ჩნდებოდა ყოველთვის და ეს კითხვები ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ პასუხი არ იყო. შესაბამისი. ამიტომ მომიხდა მე რომ უკვე ჩემი ჩაძიება, როცა უკვე თუნდა დემოკრატიული გარდაქმნები წავიდა ქვეყანაში და ლიტერატურაში შემოვიდა და შესაძლებლობა ურთიერთობა, მე რომ უკვე პროფესიონალურად ჩავწვდე ამ საკითხს და მიიღეთ პასუხები. პასუხები მივიღე ძალიან ბევრ საკითხზე და უმრავლეს საკითხზე, მინდა გითხრათ, რის შედეგად აღმოვაჩინე, რომ თურმე არასწორი ევოლუციური გზით ვითარდებოდი და შესაბამისად ამის მერე მივეცი უფლება ჩემ თავს, რომ სხვებისთვისაც გამეწია რეკომენდაცია ასტროლოგიასთან მიმართებაში და ამის PR ერთ-ერთი სახე გამختارიყავ. თავარი პასუხი რა იყო, რაც მიიღეთ? რა გაინტერესდა? თავარი პასუხი იყო, რომ მე არ მივდიოდი სწორი ევოლუციური გზით, იმიტომ რომ ჩემი საქმე იყო მაშინ დროს თარება, მუსიკა, ხელოვნება, მივდიოდი ამ გზით, გასტროლები და შემდგომ სამი ფესტივალის ლაურეატი ვარ. არასერიოზული დამოკიდებულება საქმისადმი და ესე შემდგომ ესე ცხოვრება ცოტა აღვირახსნელი რო იტყვიან ხო? და ჩვენ დღეს უკვე სერიოზული ესეთი გრიპი, დაავადება, პრობლემები რაღაცა და მე უკვე ვერ ხვდები რა შეა საქმე, რატო მაგარი ბიჭი ვარ ხო? ახალგაზრდა ყველაფერი მაქვს, თან ნავარჯიშები ასე შემდგომ და უცებ რატო ეგეთი რაღაცები რა შეა საქმე. ასტროლოგიამ გამცა პასუხი, ხვებმა ვერა. ახლა ხვების პასუხი იყო, ხდება ახლა ხანავად იქნება, ხან რაღაცა ხო? არა, რაღაც სერიოზული ამბები წავიდა ჩემს თავს და ვერ ხვდები რა შეა საქმე. და როცა უკვე ასტროლოგიური რუკა გავაკეთე და უცებ დავინახე, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი ევოლუციური კარმული ხაზები, ხო? გზა განვითარებისა. თუ ის ამ განვითარების გზით არ მიდის, იწყება დარტყმები. ანუ ეს არის სიგნალები სამყაროდან, რომ არ მიდიხარ სწორი გზით და გაასწორე უკვე შენი მსოფლმხედველობა, დამოკიდებულება ცხოვრებისადმი, ხასიათი, შტრიხები და შემდგომ, ხო? როცა მე ეს დავინახე, რომ თურმე მე იქით არ მივდივარ და სუსხვა მხარეს უნდა გავადავიდე და სუსხვა დამოკიდებულება უნდა მქონდეს და ბევრი რამ გამოსასწორებელი ჩემს ხასიათში ვარყოფითი, მაგათ იგივე სიზარმოცის ელემენტი, სიჯულების ელემენტი, რაც მაშინ უხვად მქონდა და ამაზე უნდა იმუშაო პირველ რიგში, რათა ევოლუციურ გზაზე დადგე, აი მე უკვე რადიკალურად დავიწყე გარდაქმნა ჩემი თავისა და ჩემი ცხოვრებისული პრინციპებისა და სხვაშორის იმუშაო მინდა გითხრათ. ეს არის ასტროლოგიის მიზანი, რომ ადამიანი თავის გზაზე დაიგოს ასტროლოგია ყოდითგანვე კოსმობიოფსიქოლოგია. ამიტომ ჩვენ ფსიქოლოგია მაშინ არ არსებობდა არც რელიგია, 40 საუკუნის წინ იყო ასტროლოგია. და შესაბამისად მისია მთავარი არის ადამიანისა. რისთვის მოხდით ამ ცხოვრებაში? მარტო იმის რომ ჭამოსვლა და ოჯახი შექმნათ? თუ რაღაც სხვა პარამეტრებია სულიერ ევოლუციისთვის აუცილებელი, ხო? ასტროლოგია ამაზე სცემს სწორედ პასუხს. რა გზებია? მაგალითად, ამ გზას რა უწყობს ხელს? უცხოეთი უწყობს ხელს და თუ უწყობს რომელი ქვეყანა? პროფესია თქვენია, ჟურნალისტიკა თქვენია, ევოლუციურია, თუ პირიქით. ხო? აი ეს ბევრი ელემენტი აქედან გამომდინარე გაძლევთ გზას, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ უფრო მეტად გაამჯობესოთ თქვენი ყოფა-ცხოვრება, ჯანმრთელობა, ევოლუციური ხედვა სამყაროსი და შემდგომ. დღეს რა მდგომარეობაშია ეს სფერო საქართველოში? ყავს კარგი ასტროლოგები? არიან კარგებიც, არიან ცუდებიც, არიან მიტმასნილებიც. რომელ ქვეყანაშია ყველაზე ისეთი განვითარებული? ახლა ძალიან განვითარებული ამერიკული ასტროლოგია, ცნობილია, გერმანული ასტროლოგია უძველესი. შემდგომ ბერძნული ასტროლოგია, რომელიც ძველ ეგვიპტურიდან გადმოვიდა და დღესაც ძალიან ისეთი ღრმა წოდნა აქვს და რუსული ასტროლოგია ძალიან ძლიერია, მარტო მოსკოვში 3 დიდი აკადემია მსოფლიო მასშტაბის ასტროლოგიისა და რასაკვირველია მნიშვნელოვანი ინდური ასტროლოგია, უბრალოდ მე ხარ რატო არ აღვნიშნე ამათთან ერთად, იმიტომ რომ სუსხვა სკოლაა, სუსხვა ხედვაა და სუსხვა სწავლებაა, მაგრამ როგორც ასტროლოგიური ქვეყანა ძალიან ძლიერია. თქვენ მღეროდით თუ უკრავდით? მე მღეროდი და ისე სხვაშორის ამბობდნენ ჩვენი კოლეგები, რომ ნერვებზე უკრავთ პირველ რიგში. ხო და ისე მღეროდი კიდეც და უკრავდი და სხვაშორის ვიტანჯებოდი, ვიდაითრა და ეხლა რო უცხევსქერი ამ ჩვენს ახალგაზრდობას. კარგი ისეთი შურით შურს რა ამათ, იმიტომ რომ განსაკუთრებით მომწონდა ეს ინგლისური, ეს სტილი ქონდა, country blues-ის, rock and roll-ის და ესე და ვინ გამყარებდა ამას მაშინ.
მაშინ იყო კომუნისტური პერიოდი და უნდა ქონოდა თემატური ასე ვთქვათ რაღაცა სიმღერები და რომელიც მე მაინც არ ხიბლავდა და აი წვალობდით რომ როგორმე მომენტი მოგვეცემოდა და ან როკ-ენ-როლი ან ბლუზი ან რაღაცა დაგვეკრა და ცოტა ეჭია გაგვეხარებინა რომ ეთქვათ ეს იშვიათი მოვლენა იყო სიამოვნებო. კი ბატონო. აი ჰოროსკოპის ნიშნები თუ დავყოთ კაცობრიობად დაახლოებით გამოვა ერთი ნიშნის ქვეშ 9 მილიარდი ადამიანი. როგორ შეიძლება რომ აი ეს ერთი ნიშნის პროგნოზი თუ რაც ქვია, არ ვიცი, დაემთხვეს ყველა ადამიანს არც ემთხვევა. აი თქვენ ხართ შილდოსანი. შილდოსანია მიხეილ სააკაშვილი. ირაკლი ალასანია. შილდოსანი იყო სტალინი. უამრავი, ხო? ჩერჩილი და შემდგომ, ხო? უამრავი ადამიანი. ხა, რასაკურველია თქვენ შორის არის მსგავსება და არის განსხვავებები, თავისთავად, ხო? განსხვავება მოდის პირველ რიგში დაბადების წლიდან, წელი ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს. ახლა მამლის წელიწადში დაბადებული შილდოსანი რო უფრო აგრესიული იქნება, ვიდრე მაგალითად თუნდაც კატის წელიწადში დაბადებული, აქ ორი აზრი არ არის. გველის წელიწადში შილდოსანი უფრო ინტუიციური იქნება, ვიდრე ტახის წელიწადში. ორი აზრი არ არის. უკვე ეს ერთი განსხვავება. მეორე განსხვავებას გვაძლევს პირადი ჰოროსკოპი, რომელიც გვამსტობს 10 პლანეტის ძირითად ადგილმდებარეობას ზოდიაქოს ნიშნებში. მაგალითად, თქვენ დაიბადეთ კი მზე იმყოფებოდა ამ დროს ნამდვილად თქვენი შინაგანი მეს პარამეტრი ზოდიაქოს ნიშანი შილდოსანში. მაგრამ მზის გარდა ვითვალისწინებს სხვა პლანეტების ზეგავლენას თქვენ ფსიქოტიზმს, მაგალითად, მთვარე თქვენში აღალებებს ემოციას. თქვენი მთვარე თუ მოხვდა თხის რქაში, იქნებით შილდოსანი, რომელიც ემოციურად ცოტა ცივია. მოხვდა იგივე დაუშვათ თუნდაც ვერტში, იქნებით ძალიან ფეთქებადი შილდოსანი, ხო? ანუ ეს უკვე მეორე პარამეტრი. ასევე კიდე სხვა პლანეტების ზეგავლენა პლუს დაბადების საათი, რომელიც გარეგნობაზე ახდენს ზეგავლენას. გარეგნობის ზოდიაქო ცალკეა. თუ თქვენი ასცენდენტი, ეგრეთ წოდებული ამომავალი ზოდიაქო დაბადების მომენტში საათიდან გამომდინარე აღმოჩნდა, ესეთ შვიდ ნიშანში როგორც კურვა, იქნებით ძალიან შიგნით აქტიური, მაგრამ გარეგნულად ძალიან შვიდი. მაგრამ თუ იგი მოხდათ ყუფებში, მაშინ სულ ქმუტავთ. ხელს ვერ აჩერებთ, სულ რაღაცა მოძრაობები გაქვთ, სულ ნევროზული მოუსვენრობა გაქვთ, ხედავთ? ისე შილდოსანია და ესეც. ამიტომ განსხვავებები უკვე უამრავი სხვა პარამეტრებიდან მოდის. აი მე ვარ მშვილდოსანი 1973 წელს დაბადებული დღის 12 საათზე. აი რა მელოდება წინ. არა, ეს ნათელხილვა არ არის, კითხვა ლელაკაკულებს. ეს არა, აქ ამისთვის უნდა შედგეს პირადი რუკა, ამ დროისთვის და იქედან უკვე შეიძლება ვისაუბროთ ჩვენ რაზე პირველ რიგში. არა იმაზე რა გელოდება, სხვა შეს გააპეტიშეს ჟურნალისტებმა ძალიან და კითხაობის დონემდე დაიყვანეს ასტროლოგია. ამ დროს ასტროლოგიას იღენებდნენ დიდი ჩვენი მეფეები. 12 რომის პაპი იყო ძალიან დიდი ასტროლოგი და შემდგომ, ხო? რატომ? იმიტომ ცოტა სერიოზული და გასაგებია რომ ჩვენ გართობისთვისაც ვიყენებთ, მაგრამ დამოკიდებულება არის ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ ასტროლოგია პირველ რიგში გვიჩვენებს თქვენ რა კოსმიური მისიით ხართ დაბადებული, ეს ერთი, ეს უნდა იცოდეთ. და თუ ამ მისიას ასრულებთ, თავისთავად ყველაფერი გარდაიქმნება სასიკეთო თქვენ ცხოვრებაში. ის პარტნიორი მოვა, რომელიც თქვენ გინდათ, ის სამსახური მოვა, რომელიც თქვენ გინდათ და პოტენციალს სხვანაირად გამოავლენ, მაგრამ თუ მისიას არ ასრულებთ, აი მაშინ არის რომ წვალობ და ხარას ეჯახები და ხარას და მერე მოდიხართ უკვე და ამ კითხვას სვავთ. ზუსტად რომ აი რამელის მეწინ იმიტომ რომ პრასვეტი არ არის რომ ეთქვია რუსები და აღარ იცის კაცმა რა ქნას. ამიტომ ვეუბნები ყველას, ჩემო კარგო, კითხაობას თავი დავანებოთ. ყველას ჯობია, კი არის ეს ასტროლოგიის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც სწორედ უკავშირდება შემდგომი მომავლის ფაქტორებს, მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი ფორმა. და ჩვენთან ჟურნალისტიკამ ამას მისცა ყველაზე დიდი გასაქანი, გასაგებია რომ საინტერესებს საზღვარგარეთ ყველაზე მეტად. მაგრამ ის მეორე და მთავარი ნაწილი, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ აი ეს ფორმა თლიანად მოიშოროთ, იმიტომ თავისთავად კარგი მოვა, იმიტომ რომ სწორედ სულ გზაზე დგებით, ხო? აი იმას უკვე არ აქცევია ყურადღებას და არა და ისაა მთავარი. კაცმა უნდა დასვას პირველში ესეთ სიტყვა, ესეთი ფრაზა უნდა ჩამოაყალიბოს. რისთვის ვარ მოსული ამ ქვეყნად? სწორად მივდივარ, ვასრულებ ჩემს ევოლუციურ გზას თუ არა? იქნებ თქვენ საერთოდ თქვენი ერთ-ერთი კოსმიური მისია არის აუცილებლობა უცხოეთისა. ეს ერთი. მეორე, რომელი უცხოეთისა, რომელი ქვეყნისა? შეიძლება იქ წახვიდეთ, სადაც სულაც არ გაქვთ წარმატება, ხო? ეს მეორე. მესამე, უცხოეთში რა უნდა აკეთოთ? შეიძლება თქვენ უნდა იყოს სპორტული კომენტატორი და არა ჩვეულებრივი ჟურნალისტი, ხო?
აი იქ ვლინდება ის თვისებების ტელეკომბინაცია, რომელიც საჭიროა თქვენ ევოლუციური ზრდისთვის, ხო? აი ამას გვაძლევს ეს არის მთავარი, მაშინ ყველაფერი თავისთავად დაალაგდება. მაგრამ როცა ეს ადამიანი მარიცის, მაშინ უკვე მკითხაობის დონემდე დაყავს ასტროლოგია და არ იქა მითხარი მეშველება თუ არა და ეს კითხვა მოდის ყველა მხრიდან. და ისე რა ელოდებათ შვილდოსნებს, როგორც ვიცი, ყველაფერი კარგი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ გადალახეთ უკვე 2 წლიანი ძალიან დიდი ზღვარი პრობლემებისა. 2 ბოროტი პლანეტა შამთვარე და სატურნი იყო 2 წელი თითქმის შილდოსანში, ამიტომ თქვენ გქონდათ ბევრი ცდუნებები, პრობლემები, ფარული მტრები, სირთულეები ყველა სახის, მაგრამ მე არ მეპარებოდა ამ ნიშანს, შემთხვევით შილდოსანი თავის სტრუქტურით არის აქტიური, ენერგიული, კონტაქტური, გონება მახვილი და რაც თავარი ოპტიმისტი. აი ამ თვისებებით მე ვიცოდი რომ შილდოსანი ამას ადვილად გადალახავს, პრობლემა არ არის. აი ახლა რომ გადავიდა შავი თუ არა თხისქაში, თხისქასი უფრო მეტად მეშინია. მეგობრებო, იმისა რომ თხისქა ძლიერი ნიშანია, მაგრამ ერთი პრობლემაა, თხისქა მართავს პროფესიას და თხისქასთვის პროფესია არის უმთავრესი. აქ შავი თუ არის გადასვლა ნიშნავს, რომ შეიძლება აერიოს პროფესიას კოსმიური გამოცდა. რას იზავენ? აი ჩემი დაკვირვებით თხისქას როგორც კი პროფესია ერევა, ეგრევე გადადის სმაზე და ნარკოტიკს. აი ეს არ უნდა გააკეთონ, რათა ამ ცდუნებას არ აყვნენ. შილდოსნები ამ ხრივ, რადგან ოპტიმისტები არიან თავისი ბუნებით, არ ვარდებიან ესე დროს არანაირ ზედმეტ სმასა და ნარკოტიკებში. ეს ოპტიმიზმი ძალიან შველის რომ გადალახონ ის, ამიტომ შილდოსნებიც ესე არ მეშინოდა. და უფრო მეტად მეშინია თევზების. შავი თუ არა თევზებში გადავა უკვე შემოკარგებო დაახლოებით 2019-ისთვის. თევზები, რადგან ყველა ეს სუსტი ნერვული სისტემის ნიშანია, აი მე ნახეთ თქვენ სუიციდის და ნარკომანიის ასე ვთქვათ ფაქტორების ალბათობა როგორ გაიზრდება მსოფლიოში. ბატონო. ასტროლოგია და მართლმადიდებლობა თუ ეწინააღმდეგება ერთმანეთს? ასტროლოგია არა, მართლმადიდებლობა კი. იმიტომ რომ შემოკარგებო ეს ასტროლოგია. გმობს ეკლესია? გმობს, როგორ არა, რა ვიცით, ხო, მაგრამ ასტროლოგია არასოდეს. პირიქით, ჩვენ ვიყენებთ მართლმადიდებლურ პრინციპებს, მათ შორის მარხვასაც ვიყენებთ, როცა საჭიროა ეს. ვიყენებთ ლოცვის სისტემის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ზოგჯერ განწმენდა საჭიროა როგორც ენერგიისაგან და ესეც საჭიროა. ეკლესია ებრძვის აბსოლუტურად უმიზეზოდ ჩემი აზრით, იმიტომ რომ ღვთისკენ მიმავალი გზა არის 2. ერთი არის, კი ბატონო, ეკლესიური გულის გზა, გახსნა ლოცვის მეშვეობით. სწორი მორალური, ეთიკური და უშუალო ცხოვრების პრინციპები და შემდგომ მეორე ეს არის ასტროლოგიური გზა, როგორც ერთ-ერთი და არა ერთადერთი. ვამბობ რატო? გონის გზა. ადამიანს გონი რისთვის მიეცა? ის ყოველთვის თავს კითხვა, რატო, რისთვის, ვინ ვარ და შემდგომ, ხო? ეკლესია ამაზე პასუხებს არ გადის. ეკლესია უნდა ილოცე, იარე ამ გზით და მერე მიხვდები. ასტროლოგია პირდაპირ გეუბნება რისთვის მოხვდი, რა გზა არის შენი, სად არ გადაუხვი, ეს პარტნიორი კარგი, ეს ცუდი, ამას ერიდე და ასე შემდგომ და ამით გაიქვალე კიდევ დამოტე. ანუ გაძლევს გონიდან გამომდინარე, ანუ ღვთისკენ მიმავალი გზა არის 2. გონის და გულის, ხო? ორივე იყო ერთობლივად საქართველოში ოდითგანვე 17 საუკუნემდე. შემდეგ ვატიკანის არევის შემდეგ ნიკეის კონფერენციის მერე დაიწყო ნელ-ნელა ასტროლოგიის გამოდევნა. იმიტომ რომ მე მაინც ვთვლი რომ ალბათ ჩათვალეს ვატიკანში რომ ერთ-ერთი კონკურენტია. ფსიქოლოგებს ისინი ეხაც ვერ იტანენ, ფილოსოფოსებს ეხაც ვერ იტანენ, მაგრამ რადგან ეს მეცნიერება ვერ ებრძვიან. ასტროლოგია დაიჭირეს, იმიტომ რომ ასტრონომია და ასტროლოგია იყო ოთის ერთიანი სისტემა, ხო? გაყვეს, რატო გაყვეს? უფრო ადვილად ებრძვიან მაშინ ასტროლოგიას, იმიტომ რომ ასტროლოგია მეცნიერება არ არის. მოდით ვთქვათ ასე, მეცნიერული პრინციპი არ არის, მეცნიერული პრინციპი რა არის? თქვენ უნდა გქონდეთ ფორმულა და ამ ფორმულის ჩასმა უნდა შეგეძლო და ამის ახსნა განმარტება დამტკიცება. ასტრონომიას ეს აქვს დაუშვათ იგივე მოძრაობის ტრაექტორია მთვარის, მისი დაუშვათ მასა და ასე შემდეგ, ხო? ასტროლოგია არა, ასტროლოგია ეფუძნება მრავალ საუკუნოვან დაკვირვებას, რაც მეცნიერებისთვის მეუღებელია. მაგრამ მე ყოველთვის პასუხს ესეთ ვცემ, ესეთ თემებზე. მაგალითად, თქვენ ხო ამბობთ რომ არის სიყვარული. ხო არ არის აქ ჭობა რამე? კი არის. მომეცით ხელში, დამაჭერინეთ. რატო? დამიტკიცეთ ფორმულაში ჩამისვით. ან ინტუიცია, აღიარებულია ხო? სადაა ფორმულა ინტუიციის? არ არსებობს, მაგრამ არსებობს, ხო? აი ესევე ასტროლოგია. ეს არის მრავალ საუკუნოვანი დაკვირვების ანალიზის შედეგი, რომელიც მამაპაპებმა მოგვიტანეს ჩვენ. მონასტრებში არის ფრესკებზე, ზოგიერთ ფრესკაზე გამოსული. სვეტიცხოვლის სამხრეთ კედელზე, უფრო მეტიც აკაკიშიანიძეს აქვს თავის წიგნში აღნიშნული, რომ ასეთივე იყო ზუსტად გაშვეთში.
მაგრამ რუსებმა გადაღებეს და ეხლაც ის საღებავი რომ მოაშორონ იქ დაინახავენ 12 მოციქულს და ასტროლოგიურ მათ პარამეტრებს ეს ჩვენთან გამოიცა დავით აღმაშენებელი ვახტანგ მეექვსე გიორგი პირველი ბრწყინვალე მეფეები ვახტანგ მეექვსეს მიერ შექმნილი ასტროლოგიური რუკა დღესაც ინახება სანქტ-პეტერბურგის მუზეუმში სამწუხაროდ და არა ჩვენთან მაგრამ არის ეს ყველაფერი ხო მან ჩამოიტანა ასტროლოგიის სპეციალური ხელსაწყორი ის აკვირდებოდა ციურ მანათობლებს და ითვლება რომ ვახტანგ მეექვსემ შეიტანა ასტროლოგია რუსეთში სადაც დღეს მარტო მოსკოვში 3 აკადემია ჩვენთან სკოლაც არ არის სამწუხაროდ ამიტომ ბრძოლა მიდის მათი მხრიდან მე ვთვლი რომ ეს უბრალოდ ეს კონკურენტი არ ჭირდებათ გონის გზა და მარტო დატოვეს ერთი გზა სამწუხაროდ თუმცა მიმაჩნია რომ მოვადრო როცა ისევ იქნება ერთიანი სისტემა თუ ადამიანს ჭირდება ორივე გზა გულიც და გონიც კი ბატონო სადღაც თქვით რომ ინტერვიუში რომ ივანიშვილს მარტო იოგა არ უშველისო კვეთებულის ლოცვაც ჭირდებაო რა სჭირდება არა მარტო ივანიშვილს ყველას იმიტომ რომ საზოგადოება ძალიან ენერგოდაბინძურებულია ირგვლივ არის ძალიან დიდი უკვე რაოდენობით ბოღმა, შური, წყენა და ასე შემდგომ. და რატო დაგროვდა და როგორ უნდა მოვიშოროთ? დაგროვდა რატო? პრობლემებისგან, სიდუხჭირისგან, ხო? ანუ როცა ხდება დუხჭირი ცხოვრება მენdes, ხო, წინა პლანზე გამოდის რა ფული, იმას აქვს, ამას არა აქვს. ეს უკვე იწვევს შურს. შური იწვევს უარყოფით ენერგიის მოზღვავებას. უარყოფით ენერგია ნიშნავს უკვე ემოციურ გაღიზიანებას. ემოციური გაღიზიანებით თქვენ ემსახურებით უარყოფით ძალებს და ეს არის ყველგან. რატო აქ იმას სამსახური მე არა მაქვს? რატო გაქვთ თქვენ ეს გადაცემა და სხვას არა აქვს? თქვენ გონიათ ვიღაცა არ იბოღმება? იბოღმება. თქვენ რო ეკრანზე ხედავთ, მე რომ ხედავს ეკრანზე, როგორ არა? რამდენს გნებავთ? და ამიტომ გავრცელდა შავი მაგია საქართველოში. იმის მოშორება, ამის მოშორება, ამის მოშორება. ხა ყველას თოფს ვერ ესვრი, ხო? და მედის შავი მაგიის მოშორება ნახეთ მარნეულში რა ხდება მოლებთან. ხო? უმაღლესი დონიდან და დაბალ დონემდე მიდის შავი ყველაფერი, ხო? ამან გამოიწვია დაბინძურება, ხო, ენერგოვიბრაციული. ეს დაბინძურება უკვე ქმნის საერთო აურას უარყოფითს. რის შედეგად იძაბება სიტუაცია ქვეყანაში, ყველა დაძაბულია. ნახეთ, საავადმყოფოები გავსებულია. დაავადებების რა რაოდენობაა? ღამე ხალხს უძილობა დაეწყო, უკვე სერიოზული პრობლემებია, სუიციდის ტენდენცია ნახეთ რა დონეზეა, ხო? ეს ამით არის გამოწვეული უარყოფით ენერგიის მოძალებით. შესაბამისად, ამიტომ მე როცა ვეუბნები ხალხო, რა გავაკეთოთ მეუბნები? კი ბატონო, ილოცეთ ეს ერთი, კარგია. შემდგომ ბუნებასთან კონტაქტი. იოგა სისტემის ვარჯიშების გაკეთება, დამატებითი ფაქტორი, ქვების, მინერალების, ძალების გამოყენება, დამატებითი ფაქტორი, დადებით ადამიანებთან ურთიერთობა, ხელოვნების ფართო სპექტრი, ეს არის, ხო? თორე ჩხუბი ახლა შემოკარგებო, ჩემ დროსაც იყო ჩხუბი სკოლაზე და კლასიკაზე ჩხუბობდით, როგორ არა? დანაც იყო ეგ გამოყენებული. იყო, მაგრამ აი ესეთი სისასტიკით როგორც აიხლა დაუშვათ, ხო? დახოცეს ბავშვებმა, ეს მომენტი არ იყო. რატო? იმიტომ რომ ჩვენში იყო მეტი მორალური, ეთიკური ფორმები. დღეს მე მაგალითად როცა სტუდენტებს ლექციებს უკითხავ და ვეკითხები ესეთ კითხვას უსვავ, ეთიკა და ესთეტიკა. წარმოგენა არ აქვს რა არის. ანუ კულტურა არ იყიდება, ჩემო კარგო, ყველაფერი იყიდება კულტურის გარდა, ხო? კულტურას ვერ იყიდი, კულტურა უნდა შეიძინო შენ თავთან მუშაობის შედეგად. აქ მუშაობს ოჯახი, მუშაობს სკოლა, რომელიც დღეს სათანადო სიმაღლეზე არ არის. ამიტომ ბავშვი არც კულტურა არ არის, არც ეთიკა, არც ესთეტიკა, არც სიყვარულის ელემენტი. ამიტომ ის ხდება დაუნდობელი. შეხედეთ რა მულტიკებია. მულტიკებში დევს ძალადობა. ჩემ დროს რა იყო? უოლტ დისნეი იყო, ხო? ულამაზესი და რაღაც უსაყვარლესი მულტიკები, რომელიც სხვა დონეზე აღიქვავდი შენ ყოველივე სამყაროს. ფილმები სხვანაირი იყო, ხო? რუსთავაზე რო გახვიდე, ყველა ერთმანეთს ეფერებოდა, კოცნიდა, უცნობიც კი გეხმაურებოდა და კარგ გისურვებდა. დავიწყდა ხალხს ესეთი სიტყვები, როგორც არის დილა მშვიდობისა, საღამო მშვიდობისა. როდის მოისმინეთ თქვენ ბოლო ჯერ ეს? არა და ძალიან კარგი ვიბრაციული მუხტია, ჩემო კარგო, საღამო მშვიდობისა. მე უკვე გისურვებ სიყვარული მოდის. ხო? ქართული სუფრა რა არის? თერაპიული საშუალება. ჯერ ქართული სუფრა არა მართკუთხედი, არამედ უნდა იყოს აი ესეთი მომრგვალებული ფორმის აუცილებლად, ხო? და არასწორ ხაზოვანი. რატო? რატო? იმიტომ რომ ქართული სუფრა იყო გულის ენერგიის, ანუ სიყვარულის გახსნის ადგილი. და აბა დააკვირდით თქვენი თავი რატო ამრგვალი, რატო არ არის? ესეთი კუთხეებით, იმიტომ რომ თავარი ორგანო არის, თავი ამ შემთხვევაში. დედამიწა რატო ამრგვალი? სიმრგვალე არ კარგავს ენერგიას, ენერგია სუტრიალებს, პერპეტუმ მობილეა. ასევე ზუსტად როცა მაგიდა ჩვენ გვაქვს, ესეთი მრგვალი მაგიდა ქვია, მაგრამ ცოტა ესეთია, მოგრძო, იქ ენერგია სუტრიალებს. თქვენ აფრქვევთ სიყვარულს, თქვენ მისურვებთ კარგს,
და ეს ტრიალებს აქ. მე მეგისურებთ, აი 10 კაცი ვზივართ, ხო? თქვენ რო თავი გტკიოდეთ, მე გაწყვუნებთ, რომ გაგივლით ყველაფერი. მე არაერთხელ მინახავს. ხო? თამადის ინსტიტუტი დაუკარგეთ. თამადის ინსტიტუტი ძალიან სერიოზული რამ არის. თამადა უნდა ყოფილიყო გარეგნულად სიმპათიური, კარგი ომახიანი ხმის მატარებელი, იუმორით დაჯილდოებული, კარგი სიმღერა, ცეკვა უნდა ცოდნოდა და წესები, რა წესები, მაგალითად. ყანც თუ მიერთმევთ. ნახევარი საათი უფლება არ ქონდათ ღვინო მიგერთმევთ. წესი იყო, ანიცოდა რამდენი როგორ ადამიანი უნდა დაიცვას ის, ხო? სად არის ეს ინსტიტუტი, სად არის ეს ცნებები ახლა? ის ხავენ აგას ქვია, ეს არ არის кейფი. გესმით? და ამიტომ ეს ელემენტები საჭიროა შემოკარგო, ეს კულტურაა. ქვეყნის ზომის ნელ-ნელა იკარგება. მე თანამედროვე წინააღმდეგი არა ვარ. თანამედროვე შემოვიტანო თქო ზომიერების ფარგლებში ისე რომ მეორე რამე არ დავისიამოთ, რაც საუკუნეებით მოდის, ხო? კი ბატონო, ასე გიბია. ქართლის დედას რა ეჭირება 2100 წელს ხელში, როგორ გონიათ? გააჩნია ჩვენს ერთს რა რამდენად ეყოფა ჭკუა იმისთვის რომ გადაარჩინოს საკუთარი თავი. ანუ თავდაცვის ინსტინქტი რამდენად შეერთება. ამაზე დამოკიდებული, ხო? ქართლის დედა შეიძლება არც არსებობდეს სიმდროისთვის. არავის თუ რამე ეჭიროს ხელში, ხო? თუ ისე გაგრძელდა, როგორც ახლა მეც. თორე დემოგრაფიული კრიზისი ძალიან დიდია. ქართველები ძალიან ცოტა რჩებიან, ხო? და ხა თქვენს არაბს და თურქს ქართლის დედა საერთოდ არ რჩევდება. ხო? ამიტომ 100 წელზე ლაპარაკი კარც არის ალბათ. ამიტომ თუ თვითგადარჩენის ინსტინქტი ჩაერთვა, ეროვნული ელემენტები წავიდა წინაპლანზე და ძაღლის წელიწადი ამაში ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ მიწის სტიქიის ძაღლის წელიწადია და მიწა ეს კონსერვატორია ბუნებით. ამიტომ ეროვნული ინტერესები 2018-ში იქნება წინაპლანზე წამოწეული. აი ესეთმა ფაქტორებმა შეიძლება კიდევ დაუშვათ ცოტა ქვეყანა გადაარჩინო და წინწაწინ. ეს თუ არ მოხდა, რომელ ქართლის დედაზეა საერთოდ საუბარი? კი ბატონო. რო გითხრა რომ მომავალ ცხოვრებაში იქნებიო ქალიო. თქვენ გონიათ არ ყავით ქალი? არ არის გამორიცხული. არა, გეტყვია, ინიანი იცვლება. ეს ჩინური პრინციპია, ინიანი ორი ენერგია მართავს ჩვენ სამყაროს, ხო? დღეს მოყვება ღამე. და პირიქით, რატოა სულ ამას ამ კანონს ვერ გაიქცევით, ხო? ქალი მამაკაცი, ქალი მამაკაცი. რომელი ქალი იქნებოდით? ისე სიამოვნების. ყოველ შემთხვევაში არ ვიქნებოდი ალბათ ბომჟი ქალი, მე ესე ვფიქრობ, უფრო მგონია რაღაც ესთეტიკასთან ახლო ვიყავი, იმიტომ რომ ძალიან მომწონს დიზაინი, არქიტექტურა, ამ სფეროებთან ძალიან კარგ ურთიერთობებში ვარ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ერთი ცხოვრება არ ქონდა, ხო, ჩვენ მრავალი ცხოვრება გვაქვს და რეინკარნაციის რიცხვი ბევრია. ამიტომ მე ზოგჯერ უფრო გზნობებს უყურებ ხოლმე რა. აი გზნობების მიხედვით მიფიქრე ამ თემაზე სხვაჩვენს თქვენი კითხვის გარეშე რომ ვინ შეიძლება ყოფე ერთი არ დავუშვათ ასტროლოგიის მინიშნებები მეორე კიდე შიდა შეგრძნებებს უნდა დაუკვირდე ადამიანი ერთი ფაქტორი იყო რომ ალბათ ერთ-ერთ ცხოვრებაში ვიყავი ზანგი ალბათ აფრიკაში რატო იმიტომ რომ ტამტამების ხმაზე ვგიჟდები და უკრავდი ტამტამებს და ეს რაღაც აი ისეთი რაღაცა რომ აი გონია რომ კი ოდესღაც მე ეს გავიარე რა ეს ტამტამებთან მქონდა ეს ურთიერთობა და აი რაღაც ჩემი სამყაროა, ხო? ზანგური მუსიკა, ბლუზი, რაღაცა ძალიან ჩემია. ხა რატო არ ამბობ ახლა ავღანურ მუსიკაზე და სპარსულ მუსიკაზე, არაფერს არ ტოკავს ჩემში ამათ რო უსმენ, ხო? კი, შეიძლება ვაღიარო რომ კარგია, კი ბატონო, მაგრამ შიგნით ხო გზნობ, შეუნდა იგზნო, ხო? აი რასაც გნობ ის გამოვლილი გაქვს უკვე და ის შენი რაღაც მშობლიურია, ხო? აქენა გამოვდინარე, აი ეს აფრიკული მოტივები ძალიან ახლოა ჩემთან. მინდა გითხრათ, რომ ალბათ იყო პერიოდი, როდესაც მე ცხოვრობდი ალბათ იტალიაში, ამ ზონაში, იმიტომ რომ ესთეტიზმის, სილამაზის, აღქმის უნარი, მხატვრობა, აი როცა უყურებ მithumetes მიქელანჯელოს, ლეონარდოს სურათებს და მაგ ხოლმე მედიტაციური მდგომარეობაში ჩაშვების მომენტი, ხო? ანუ ზოგჯერ ვზნობ რომ მე ამ სამყაროს ერთ-ერთი ნაწილი ვიყავი თავიდან. ეხლა ერთია რომ შენ მოგწონს, რომ ვის არ მოეწონება ლეონარდო, გასაგებია ხო? ეს არ არის მთავარი. ეს სხვა კუთხით, გონის კუთხით არის დანახული და გააზრებული. არა, მე სხვაზე გეუბნები. შიგნით როცა გზნობ. რომ აქ რაღაცა ძალიან შენია, რაღაცა მშობლიური, აი არის დეჟავუს პრინციპი, ხო? ხშირად მეკითხებიან დეჟავუს. თქვენ ხართ რაღაც ადგილზე იცით რომ აქ არასოდეს არ ყოფილიყარ, მაგრამ ძალიან მშობლიურია. აი ეს ხშირად მაჩვენებელია წინა ინკარნაციის, ზუსტად. ანუ წინა ცხოვრებაში. აბარა, თქვენი უკვე იყავით. მეჩვენს ეს რამე დაემართა თუ არ ვწდები გიაბოაძეს ლუვრში.
ერთ-ერთ სურათთან ტრანსი დაეწყო რა. ის მიხვდა რომ აი სურათს რომელსაც უყურებდა, აი ის პიროვნება იყო ის. აი როცა გეყოლება სტურად კითხე და ძალიან საინტერესო მომენტია. კი ბატონო. რომელ ქვეყანაში არიან ყველაზე სექსუალური ქალები? მოდი ესე ნუ ვიტყვით. ეს არის სწორი პოზიცია, იგივე ასტროლოგია მეხმარება ამაში. ეს არის სექსუალური ქალი შეიძლება ნახო ჩუქჩებში, მინდა გითხრა, სადაც რო არ ფიქრობ მათზე, რატო? ეს უკვე არის პლანეტარული წყობა. აი თქვენთვის რა მაგალითად, არა, გეტყვი. მაგალითად, მორიელი ზოდიაკო ითვლება ყველაზე სექსუალურ ნიშნად, ხო? მისი მმართველი არის პლანეტა პლუტონი. ქალის პირად ჰოროსკოპში აღმოჩნდა პლუტონი, მარსი, ურანი, ორიგინალურობის მმართველი პლანეტა, სექსუალურ პლანეტასთან და ენერგიის პლანეტასთან ერთად მორიელი ზოდიაკოში. ეს არის ფანტასტიკა, რომელიც ცხოვრებაში არ დაგავიწყდება, გინდა ესკიმოსი იყოს, გინდა ზანგი იყოს, გინდა ქართველი და გინდა ეს ფრანგი, არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ თუ ეს პოზიცია არ აქვს და ზის სატურნი დამჟელი პლანეტა, სიცივის პლანეტა მორიელში, ვნების ნიშანში. ესეთ ქალს ვერ აღგზნებ. უკვე პრობლემები ექნება, აქაც მნიშვნელობა აქვს ფრანგია თუ იტალიელი თუ ზანგია. ამიტომ ზანგით შეიძლება იყოს ძალიან ესეთი ცოტა ცივი, რომ გონიათ ყველას, რომ ძალიან არ არის ყველა ესეთი, ხასიათებიც ჩანს მათში და ზოგი ძალიან აქტიურია. მაგრამ არის მეორე მომენტი, რას უკვე გენეტიკური ხარს, ხო? ეხლა გურული ვერძი ცოტა სხვანაირი, კახელი ვერძი ცოტა სხვანაირია, ხო? აქაც ტემპერამენტში განსხვავება არის ეს მომენტი და მესამე საკვები. მნიშვნელოვანი ფაქტორია. ეხლა არის საკვების კრიტერიუმი, მაგრამ ჩვენ გვიყვარს ცხარე. ვისაც უყვარს ცხარე, ითვლება, რომ იმის ტემპერამენტის შედარებით უფრო ძლიერია, ვიდრე დაუშვათ ჩრდილოეთის ქვეყნების. ეს პარამეტრი არის, მაგრამ მთავარი მაინც არის ეს. იმაში მე დარწმუნდა, იმიტომ რომ ის პლანეტარული წყობაა, გეუბნებით თუ ვინც გინდათ იაპონელი იყოს, ესკიმოს ჩამოიყვანეთ, იქნება ფანტასტიკური. სამყარო როგორ შეიქმნა? თქვენი ვერსიით. მაგე არავინ არ იცის, შემოკარგვა ტყუილა რატო იჭყლითავ თავს, ისევ როგორც ხშირად ვეუბნები ხალხს რომ იცით საიდან მოვედით? სად მივდივართ? დამთავრდა ჩვენც სად მივდივართ? იცით? არავინ არაფერი არ იცის. რაც უნდა ვილაპარაკოთ, კი არის წმინდა მამების რაღაც ინფორმაცია, ასეთი, ისეთი არის ვარაუდები. რეალურად მამაზეც არ მაიცეს მხოლოდ ეს. არიათი ჭობა ფილოსოფოსებს შორის ჯერ კვერცხი შეიქმნა თუ მერე ქათამი და პირიქით, არის ტყუილა წყლის ნახვა, არაფრის მომცემი არ არის რეალურად, კავარჯიშების მომენტია შეიძლება ტვინისა, რეალურად ჩვენს ვიწრო ჩარჩოს, რომელსაც ჩვენი ტვინი ეწოდება და რომელიც მესამე განზომილებაშია და ჯერ არ გვეძლება მეოთხეში გადასვლის საშუალება, ამის იქით საშუალებას არ გვაძლევენ ინფორმაცია, რომ მოვალბად, რომ როცა მეოთხეში გადავალ და მე ბევრი რამ გაიხსნება. დღეს ეს არ ვიცი და ამიტომ ტყუილა ბჭობას აზრი არ აქვს. კი ბატონო. ღმერთით უგწამთ. დავარქვა თუ მას ღმერთს მე უფრო შემოქმედს უწოდებ. უფრო სწორი იქნება, იმიტომ რომ ღმერთი ცოტა ისეთი განყენებული სახელწოდებაა. ძალიან ხშირად ვატრიალებ. და რაღაცა ცოტა უფასურდება ეს სახელწოდება. შემოქმედს დავარქვევ, რატო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად მეკითხე, აი შემოკარგვა, ხო წარმოედგინე შენს ხელში მილიონი უჯრედი ყოველ დღე იცვლება. ვიღაცამ ხო ჩართო ეს პროგრამა. საიდან შეიქმნა? ვიღაცამ ხო მოიფიქრა საერთოდ უჯრედის პრინციპი. ვინ იყო ეს ვიღაცა? ამიტომ მე მას უწოდებ შემოქმედს. ეხლა თქვენ რომ ნახოთ მე ერთხელ არ დამოვიწყდება ესეთი ახსნა განმარტება მქონდა სტუდენტებთან და რომ მივხვდი რომ ესე ზოგადი ფრაზებით ვერ იგებენ. წავიყვანე ერთხელ ერთ სერიოზულ ასტრონომიულ ცენტრში და იქ ვიცოდი რომ კარგი რუქაა. აი დაახლოებით აი თქვენ რო გაქვთ ეს ფრესკა, ოღონდ ცოტა უფრო დიდი. აი ამ სიმაღლე, ეს იყო აქ აღწერილი ძალიან ისე რა, ну როგორ გითხრათ, ესეც ამის აღწერაც არ შეიძლება ესე. მზის ჩვენი სისტემა. ხოლო აი ამაზე ზოგადად და ეს ვაჩვენე რომ ეს არის ჩვენი მზის სისტემა. უამრავი წერტილები, თანავარსკვლავედები და შემდგომ და სადღაც მარჯვენა ქვედა კუთხეში ვაჩვენე დედამიწა პატარა წერტილის სახით. ხო? ხა თქვენ წარმოიდგინეთ რა ჭანჭველა არის მთლიანობაში ეს ამ მზის სისტემაში და უცებ ვეუბნები. ეხლა წარმოიდგინეთ ეს მზის სისტემა მილიარდობით და ალბათ უფრო მეტი, იმიტომ რომ მეცნიერებმა ვერ დაადგინოს. შეგეძლია წარმოიდგინოთ მითხრას ვერა. მართალი ხარ. ვერ წარმოვიდგენთ და ეს ყველაფერი შექმნა შემოქმედა ვიღაცამ.
ამას ხო უნდა შექმნა. გრავიტაციას ხო უნდა შექმნა. ვინ შექმნა? და შემოქმედი ვინმე შექმნა თვითონ? ჯერ შემოქმედი არ ვიცი და იმაზე როგორ გიპასუხე. კარგი. ისე როგორი უნდა იყოს? არა, აზრი კარგია. აი სუბთან შილდოსთვის ისა გაქვს ანალიტური ტვინი. ძალიან კარგია. მეც მასეც სტილში ვაზროვნებ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არის რაღაცები, სადაც პასუხი არ არის. ჯერ ადრეა ჩვენთვის. კი ბატონო. აი იესოს ჰოროსკოპი თუ შეუძგენია ვინმეს როდესმე. იცი რა, აქაც არის ძალიან დიდი ბჭობა, იმიტომ რომ ჯერთი იესო ნამდვილად ისე დაიბადა, როგორც ჩვენ ვიცით. მაგაზია დიდი ბჭობა. პავლე გლობა საერთოდ აქ იესო ნახსენები როგორც კირჩხიბი და არათხის რკა. სულ სხვანაირად თulis. აქ არის უამრავი ვერსია, უამრავი სხვადასხვა წყობა მისი ჰოროსკოპული. ამიტომ ახლა მე რო გითხრათ ერმნიშნელოვნად რომ აი 25-შია დაბადებული და წყალი არ გავა, ესეც არ არის სწორი. ამიტომ შეიძლება სულ სხვა ადამიანზე გელაპარაკები და გონია რომ იესოა. ხო? აი ეს პარამეტრი არ არის სწორი, იმიტომ რომ იესოს შესახებ ბევრი რამ არ ვიცით, ბევრი რამ დაფარულია. დაგინან გამომდინარე თუ ჩვენ ზუსტი თარიღი არ ვიცით, ლაპარაკი რომ ეს ალბათ ეს არის, არ იქნება სწორი, მე ესე მგონია. ნარკოტიკები თუ გაქვთ გასინჯული? ახალგაზრდობაში ხა პლანს ყველა ვეწეოდით და მოსინჯული ეს მომენტი ამ დონეზე მქონდა. იქით შორს აღწევს ვარ. მაგრამ რაც შეეხება ხა ნარკოტიკულ არა, ჩემში ჯერტი ეს არზის. პირად ჰოროსკოპში მომტავრად ჩანს. ვინ იქნება ნარკომანი და ვინ არა. ჩემში ეს არზის და იმის იქით არ წევს ვარ ინტერესი აქვს გონია, ხო? მაგრამ თავიდანვე დაბადებიდან გეტყვით ეს იქნება ნარკომანი თუ არა, ამ პოტენციურად რამდენი პროცენტით არის ნარკომანი ან ლოთი, ხო? უბრალოდ იმასაც გეტყვით ეს ადამიანი იქნება თუ არა დაუშვათ სხვადასხვა გადახრების მატარებელი. ამასაც გეტყვით. ესეც წინაცხოვრების რეინკარნაციის შედეგია ადამიანში, ხო? ეხლა ნარკომანიასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ერთი რამ. ეხლა მე იღებს გადაწყვეტილება, ხო? ეგრევე მარიხუანასთან დაკავშირებით. ეხლა მე ამასთან მაქვს უშუალო კავშირი, რატო? იმიტომ რომ მე მოდის ეს გაუბედურებული ხალხი შეიძლება ჩემთან. ანუ იწყება მარიხუანით. კი ბატონო, ზოგადად ვითომ არაფერი. მარიხუანას მოხმარება იწვევს შემდგომ მეტი დოზის მიღების სწორობას ადამიანში. ანუ ერთ დოზაზე ეხლა რო გვაყოფილდებით, თქვენ გაისად ვეღარ დაკმაყოფილდებით იმ დოზით. ანუ ეს არის ნარკომანიის პრინციპი. ამ დოზას რო ამოწურავთ მარიხუანასი, მერე გინდა სხვა ნარკოტიკი უფრო ძლიერი. ანუ ადამიანი ვეღარ ჩერდება. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ახლა ხელი შეუწყოთ რეალური ნარკომანიის გავრცელებას. დავიწყოთ აქედან. ეს ერთი. მაგრამ ვისაც ეს არ უწერი, ესაც უკვე არ წავამგზით. მაგრამ კარგი დიდი მასა ჩაეთრევა ამაში. მერე მოდიან და მეუბნებიან მიშველი რამ. როგორ უშველო, როცა ადამიანი უკვე ნახევრად მკვდარია. შეუძლებელია, ხო? ამიტომ მე წინააღმდეგი ვარ და მithumetes როცა ქვეყანა არის ნევროზულ სტრესულ მდგომარეობაში და ადამიანმა არ იცის რა ქნას და როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, ის გადადის ნარკომანიაზე, რომ შემსუბუქოს ყოფა ცხოვრება. ხდით? ამიტომ მე მაგალითად ესეთი ხალხი, როგორ გითხრათ, მეწოდება რა ახალგაზრდა ბიჭები, გოგოები. ხო, მაგრამ ციხეში ხო არ უნდა ჩავსვათ ეს ხალხი. ციხეს დავანებოთ თავი, მაგრამ ნუ მივცემთ იმის საშუალებას, რომ ესე თავისუფლად ჩაერთონ ამ სფეროში. შეიძლება არც ციხე, აი, ყველაფერში კარგია ზომიერება, ხო? ვიპოვოთ რა ზომიერების წერტილი, როცა არც ამ ადამიანს დამოკიდებულს გავხდით ამაზე. და ახლა ციხეშიც მე წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ ციხე გამოსასწორებელი ადგილი არ არის. ციხე პირიქით აფუჩებს ადამიანს. ამიტომ ესეც არ არის, გამოს ესეც არ არის. ვიფიქროთ სხვა გზაზე. ხალხი დავასაქმოთ, შემოკარგებო სხვა გზა რა არის? ახალგაზრდები დავასაქმოთ, უსაქმურები არიან. რატო არიან ნარკომანები ძირითადში? არ იციან რა გააკეთონ. აი ახლა რამდენი არის ჩემთან ახალგაზრდა მოდის ყმაწვილი, ძალღონით სავსე. სამსახური არა აქვს. რა გააკეთოს? ამიტომ საქმე მივცეთ, შემოქმედებით წვაში ჩავთოთ, უნდა იყოს უამრავი სპორტული ვარჯიშები, გამაჯანსაღებელი ფაქტორები, სადაც ის ინტერესი ჩაერთვება ამ სფეროში. იგივე თუნდაც თუ გნებავთ ხელოვნებასთან დაკავშირებული სფერო, რამდენი კაი შემოქმედებით ნიშის პატრონი, ანუ ამათ უსაქმურობის დრო არ უნდა გქონდეთ. კი ბატონო. ჩავთოთ ამ საქმეში და მერე ნახეთ დაეკლებს თუ არა თავისით ნარკომანია. ისე როგორც აი LGBT ჯგუფებთან დაკავშირებით. რამდენჯერ მე მიმართე. პროპაგანდა კი არ არის მაგათი საჭირო და დასჯაც კი არ არის საჭირო, არამედ დახმარებაა საჭირო. იგივე ჯაჯანიძის შოუში ეს მე ოფიციალურად იქ აღვნიშნე. მეუთხარი ტელეკომპანია იმედი თუ დაგვაფინანსებს, მე მზად ვარ იქვე იჯდა წარმომადგენელი მათი, თუ შენ მზად ხარ, დავიწყოთ შენით.
თანახმა იყო ეს პიროვნება რა ჭირდება აქ რა ფსიქოლოგი ექსტრასენსი ენერგეტიკის არა ჩვეულებრივი ენერგეტიკა არავით სხეულის ენერგეტიკაზე მომუშავე პიროვნება მე ვიქნები ცალკე ვიმუშავებ ამ სფეროზე და კიდე მინდა ადამიანი რომელსაც კარგად იცის ცხენი კი მასწავლებელი ცხენის აუცილებლად და მე ვუთხარი ამ პიროვნებას რას გავაკეთებთ ჩვენ ვინ რას ვიმუშავებთ რას გავაკეთებთ და როგორ გავაკეთებთ იოგა ვარჯიშების ენერგეტიკა რას გააკეთებს იმიტომ რომ ამ პიროვნების სხეულში ენერგეტიკამ შეიცვალა თავისი გზა ანუ წარმოიდგინე მიდის ესე იგი ხერხემალში ძირითადი ენერგია და უცებ იმის მაგივრად აი მამაკაცის სხეულში ის მიდის მერე გარკვეული ცენტრიდან წინ ხო შესაბამისად კაცის ფუნქციას ასრულებს ნორმალურად მაგრამ როცა ენერგეტიკა იცვლება სხვადასხვა მიზეზების გამო ის მიდის უკანა მხარეს და აძლიერებს უკანა ნაწილს ხო ამიტომ მას ეწყება სხვა რეაქციები ჩვენ შეგვიძლია გარკვეული ვარჯიშების მეშვეობით ცხოვრებისული წესის მეშვეობით და ცხენი ძალიან კარგია ჯირითი ცხენზე ეს ერთ-ერთი საუკეთესოა ენერგეტიკის შესაძლებლად მინდა გითხრა ძველი ქართველები ამას კარგად იყენებდნენ ამ ენერგიის შეცვლა ის ისევ წავა წინ და ეს ადამიანი ეს კაცი ისევ გახდება კაცური ასე ვთქვათ ხასიათის მატარებელი ფსიქიატრები ამაზე მუშაობდნენ და 90-იან წლებში შეუმცირეს ეს დაფინანსება და აუგზავნეს ეს ადრე დაავადებად ითვლება და ჰქონდათ კარგი შედეგები მათ შორის გერმანიაში მაგრამ მე რატომაც ვიღაცას არ მოუნდა ამაზე მუშაობა და დარჩა ეს ასე ამათ კი ის კი არ უნდა ვეჭიდაო და ვებძოლოთ არამედ დახმარება უნდა გაუწიოთ ამ კუთხით რომ მათ შეძლონ ნორმალურ ცხოვრებაში ნორმალური ფუნქციის შესრულება და ასე დაბრუნება. ანუ თქვენ შეგიძლიათ რომ გეი როგორ მათმა დახმარება გაუწიოთ მე კი არ ვამბობ რომ 100%-ად ამას ვიზავ მაგრამ არის ეს მეთოდოლოგიები არის 90-იან წლების ნამუშევრები მათ შორის გერმანიაში როცა არის დაიდო კარგი შედეგები ხო ესე იგი არის ამის გზები და გავაკეთოთ მაგრამ აქვთ ვარჩა ერთო ხარ რაღაცა დაფინანსება ან სახელმწიფოს ინტერესი ან რაღაცა ექიმების ჯგუფი მათ შორის ფსიქიატრების აი ეს რამდენიმე ადამიანია საჭირო ვინც ამაზე იმუშავებს და რატო არა კაცო დავეხმაროთ ამ ხალხს და არა ვიჭიდაო და ერთმანეთს ვაგინო და ასე შემდგომ ეს არ არის გამოსავალი კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ პირიქით საინტერესო საუბრისთვის წარმატებებს თქვენც ასევე მადლობა